მოგესალმებით, მეგობრებო, დაგებრუნდით Roblox-ის ახალი ვიდეო 10. დღეს ჩვენთან ერთად არის ისევ და ისევ ბატონი ემირი ელვირი. ელვირი, მესალმე. აუ, რა ცუდად ისმის შენ ხო? მოიცა გავასწორებინო. მოკლედ, ხალხო, მიკროფონიც გაასწორა ემირმა. ემირი, მესალმე, თუ შეიძლება ბატონო ემირი. სალამი. ძლიერს მოკლედ გასწორდა. და ხალხო, სანამ გადავიდოდეთ, ხო? განახლებაზე და რამე რომ მე დავალაიკოთ ვიდეო აუცილებლად გამოიწოდა ხი. ამ ვიდეოში ვისაუბრებ მიზეზებზე, რა თქმა უნდა, სავარაუდო მიზეზებზე, თუ რატომ გაიტეშა Roblox-ი, რა სიტუაცია, რა იქნება საომავლოდ, დადებითობისკენ განვითარდება სიტუაცია თუ არა. და დღეს დებატები გვექნება ბატონ ემირისთან ერთად და მაქსიმალურად შევეცდავით, რომ რეალური ინფორმაცია გავცეთ და მოკლედ რაღაც წყაროზე დაყრდნობით, რაც ყველაზე მთავარია. ხო, კიდევ ერთი, წინა ვიდეოშიც თქვით ბოლოსკენ, რომ შეგეძლოთ გაწევრიანდეთ ჩვენს Discord-ში, ახლა სადაც ხართ, აღწერაში იქნება ლინკი. უმარტივესად 17 პრობლემის გარეშე გაწევრიანდებით. აქვე შეგეძლოთ ერთმანეთში ისაუბროთ, ითამაშოთ, გაიცნოთ ერთმანეთი და ერთმანეთს აზრები გაუზიაროთ. როცა გაიხსნება PC სიმულატორი, უკვე ითამაშებთ კიდევაც და ნუ არა მარტო PC სიმულატორი, ვაფშე Roblox-ი რა. და დიდი იმედი მაქვს, რომ დადებითობისკენ წავა ყველაფერი. და ემირსაც აქვს რაღაც იდეები. თუმცა, სანამ ემირი დაიწყებდა საუბარს მანამდე, მე მინდა გავაკეთო პატარა კომენტარი. შევდივართ Roblox.com-ზე, ნუ ეს რა ყველას გეცოდინებათ. და რას ვხედავთ? Roblox-ის გამხედავთ მესეჯს, გვეუბნება ასეთ რაღაცას, რომ ჩვენ ვაკეთებთ ამ რაღაცებს უფრო უკეთესო, ანუ რაღაცას ვაკეთებთ, თქვენ უფრო უკეთესობისგან რო წავიდა სიტუაცია, უხლებით? We are making things more awesome. რაღაცებს აკეთებენ, თქვენ უფრო დადებითობისგან რო წავიდეს. ყველაფერი და დაგებრუნდებით ძალიან მალეო და აი ეს სიახლე რო წერია უკვე და ეს ფოტო რო არის და რაღაცა ეს ძალიან ბევრს ნიშნავს ჩვენთვის და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის განახლება ფაქტობრივად. რო ვთქვათ, რომ ჰაკერებმა შეუტიეს თქო და რაღაცა ნუ ახლა ამას ამხელა კომპანია ნახდა და არ გეტყვის, მაგრამ ლოგიკურად რომ ვიმსჯელოთ, ამხელა კომპანია აქამდე მსგავსი პრობლემა არ ყოფილა, პლუს ამდენი ხანი არც არ გათიშულა. და ჩემს და ინტრიგის თემა არის უფრო და ჰაკერებს ვერ მიაწერენ, რომ ჰაკერებიო, ესავ ესავ. და რა შეიძლება კიდევ ერთი თემა, რომ აკაუნტი გამიუქმდებაო, აკაუნტი რო გამოვედიო, არა ხალხო, ანუ მასე აკაუნტი არ უქმდება. თქვენი აკაუნტის მონაცემები ინახება მონაცემთა ბაზაში, რომელიც არის დაცული. და შესაბამისად თქვენ რომც გინდოდეთ ფიზიკურად ვერ მოახერხებთ მაგ მონაცემის წასვლას. თუნდაც თქვენ დარეგისტრირდით Roblox.com-ზე, ეგ ინფორმაცია ინახება ბაზაში და შენ უფლება არ გაქვს რომ ეგ წაშალო, ან წვდომა არ გაქვს ფიზიკურად. რაც შეეხება ემირს, ემირ, რა სიტყოდეთ მოცემულ განახლებასთან დაკავშირებით ბატონო ელვირ? ბევრი ახალი რაღაცა გავიგე და გავარკვიერა, ანუ ჯერ იმით დავიწყებ, რომ რაღაცა სისულე, ფუ, ანუ რაღაცა უაზრობებს ამ ზოგი ხალხი რა. სახიან რაღაცა თამაშებში იყო ძალიან ბევრი ხალხი შესულიო და მაგის ბრალიაო და რაღაც. უბრალოდ გამოდის აპდეიტი რა, ანუ შეიძლება დაიმატოს ახალი დასაცველები, მაგრამ შეიძლება უბრალოდ ჰოუმი შეცვალონ, რაღაც გეიმში რო გადახვალე გენი შეცვალოს და ამბობენ ასევე რომ თამაში დაიმატებაო. სადაც, ანუ ის დასაცველები შეგეძლება მოისინჯო, ანუ თუ მოგეწონებათ რა, დასაცველები, სახეები, რაღაც ახალი ისინი რა, მერე დაამატებინო, ანუ ამასაც ამბობენ. და ერთი თამაში იყო შექმნილი, შეიძლება ბევრს გეცოდინოთ. იქ ოღონ უბრალოდ მარტო სახე იყო დამატებული, სადაც შეგეძლო რომ გენახა როგორი იქნებოდა Roblox-ი ამ ახალი სახით რა. უბრალოდ რაღაცა მიხატული სახე არ გექნებოდა, რაღაცა რეალური სახე იქნებოდა. და ახლა დასაცველებსაც ამატებენ, იძახიან ზოგი თამაში იქნებაო, ზოგი უეჭველი ამატებენო. ეს არის სავარაუდოდ რაც იქნება, ან თამაში ან დაამატებენ. და თამაში თუ იქნება, ბევრ ხალხს თუ მოეწონება დაამატებენ მაგასაც რა. და დიდი ალბათ თობით ამავდე იძე ჰოუმს და რაღაც ეგეთებს შეცვლიან, ანუ თვითონ დიზაინი და ისინი ხო? ეგეთ პონჩი შეიცვლება. რაღაცით უნაველოდოთ ჩემი აზრით. ხო, აი ძალიან დიდი აპდეიტი იქნება, იმიტომ რომ ეგეთ რაღაცას ერთ დღეშიც გააკეთებდნენ, ახლა თავიდან გააკეთებული და მე უბრალოდ ჩასო. ასევე გავარკვიე რომ პეტ სიმულატორში ემატება
hoverboard-ის სკინები და რასაც დავაკვირდი, აი ის რაღაცა როა, ხო იცი, upgrade-ის პონჩი როა, ხო. ექსონო. მაგ ემატება upgrade-ი რა, ჩემი აზრით, რადგან ანუ ხო იცი, რო upgrade-ებ რა. ანუ ვიღაც upgrade-ებდა იქით რა და აქით იყო ეფექტი. რო upgrade-ებ ეფექტი ხოა. კი. ეფექტი ყო და ხმაც რა. და ასე მგონია რომ აქ დაამატებენ ახალ upgrade-ს. სადაც უკვე შეგეძლება, ანუ ჩემი აზრით დაამატებენ რომ golden-ი ან rainbow დააგდო მაგის შანსის გაძლიერება რომ შეგელოს. აი ჩემი აზრით მაგას დაამატებენ. ზუსტად არ ვიცი მაგას შეიძლება დაამატებენ, მაგრამ upgrade-ი რო იქნება, ეგ ვიცი რა. შეიძლება რაღაც ზეთესი ახლა დაამატონ. ძალიან კარგი არის ხოთა შორის გეთანხმები. ნუ ესე კონკრეტულად ვერ ვიტყვით რა დაემატება, თუმცა როგორი რაღაცა იცით, აი რაღაციდან გამომდინარე, coming soon, აი რო ახსენა კაპატაცი, მაგრამ ნუ ეგ მაგ ყველაფერზე დაყრდნობით ის ანიმაცია, ესა მაგ შედეგამდე მივყავართ და რო ვთქვათ ასეთი რაღაც რა. აი შენ ხო თქვი რომ ზოგი იძახის რომ ძალიან ბევრი მოთამაშე იყო თამაშიო და ნუ ამ ყველაფერმა გამოიწვიაო. მოდი დავფიქრდე ხა, ჩემი აზრით აი არგუმენტი რო გავაქარწყლოთ, რამდენი თამაში არის ისეთი რომ 400,000 და 300,000 მოთამაშე ყოფილა და Roblox არ გაუჭედია? ანუ Roblox-ზე ეგ დატვირთვა ვერ იქნებოდა ნახტა, ხო ეგრეა? ხო, თან ჯერ ეგ ერთი და ეგეთი რამე რომ მომხდარი ყო რატო დააწერე ნუ we are back in six more episode give back soon და ანუ ხო, making აი აქამდე ხო იქნებოდა? თავერთა მარია ეგ? აქამდე ხო იქნებოდა? შემთხვევაში ჩემი აზრით რა არის, რა რა თქვი გაჭედა? ანუ Roblox-ი გადაარესტარტებოდა ჩემი აზრით ეგეთ შემთხვევაში რა გზა მოვაწერია რომ განახლება არისო რა, ხო. დავამატებ და მაგარსო რა. ხო, სერვერთან პრობლემა არისო, რაღაც რო ყოფილიყო იტყოდნენ ბოლო-ბოლო რა, ხო ხდები, ანუ ეგ არ გაუჭირდებოდათ რაღაც რო ეგეც რო ეთქვა, ხდები? მაგრამ საინტერესოა. ბიჭო, როგორი პონტიციანო თან რო დააკვირდები, ხალხმა საიდან მოიტანა ეს ვარაუდები, ანუ თავიდანვე არ გაუკეთებია Roblox-ს, უცებ არ მოაფიქრდათ რომ ეს დაეწერა, აი რო შედიხარ და ასეთი რამე რო ამოგიგდოს აი რა და ეტაპობრივად, ხო, აი გახსოვს იმ გოგომ TikTok-ი რო გადაიღო და რო ხო დადო. ხო აი ნენელა, ნენელა, შეგვაპარე ცოტა, ესა, და მომენტალურად განახლება გაიჩიტა რა. ხო, Roblox-ის. მიდი მიდი თქვი. აი Roblox-ის აი გააკეთა რო, ესა რა ქვია, still making progress on today's outage. და მოკლედ გაგაგებინოთ ყველაფერს ასახლებს, ეკნებაო და ძალიან დიდ ბოდიში ვიხდით შეფერხებისთვისო. ასევეო, ანუ აქ პირველ აბზაცში წერია რომ ჩვენ ვმუშაობთ ამ ყველაფერთან დაკავშირებითო და ჩვენ ვიცით რომ ეს შეფერხებაო, ნუ ეს შეფერხება უბრალოდ არ არის დაკავშირებულიო არაფერ კონკრეტულ მიზესთანო, ჩვენ ეგ ვიცითო რა, ფაქტობრივად ეგ წერია და არც არანაირი პარტნიორულ პლატფორმასთან არ არის ეს დაკავშირებულიან სპონსორთან, ან ხო ხვდებით რა, ანუ არაფერი მსგავსიში და პრობლემა არ არისო Roblox-მა, ეგ იგულისხმება და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ინფორმაცია. და მოკლედ. ანუ ერთ რაღაცას ვიტყვი რომ აი ამბობენ რომ პრომოკოდს დაამატან, ანუ ისეთ პრომოკოდს დაამატებენ რომ 1500 რობუქს მოგცემენო, მაგრამ ეგ არ ამგონია დიდად ნახტი იყოს, მაგრამ მაინც ხალხო მზად იყავით რომ ეგ პრომოკოდი გააქტიუროთ, ანუ გამოიყენოთ რა. იმიტომ რომ თუ ნახტი აღმოჩნდა 1500 რობუქსი ცოტა არაა რა. ანუ საინტერესოა. ხო რა. კაი, ალბათ მოკლედ, პრომოკოდთან დაკავშირებით გამახსენდა. ხალხო, ვიაქტიურო თარხზე, გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო, რაც შეიძლება ბევრმა დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი, იმიტომ რომ ჩვენი Roblox არხი არის ფაქტობრივად საქართველოში აი ერთ-ერთი უდიდესი არხი, ხო ეგრეა? Roblox-ის თვალსაზრისით, ვინც Roblox-ზე იღებს ვიდეოებს და რაღაცა, მოდი რეალობას თვალი გაუსწოროთ, Roblox-ის კონტენტს ვაკეთებთ უკვე 2 წელზე მეტია და ადრეც ვიღებდით და მოკლედ ყოველდღიურად სულ ვიდეოები იდება და აი ძალიან მაგარი ტემპით მიდის ყველაფერი და მოკლედ საქართველოში თუ Roblox-ში რაიმე ცვლილება იქნება თქვა და თუ ჩვენი პრომოკოდი დაემატება Roblox-ში ან რაღაც ან თუ რაიმე დიდი ნაბიჯი იქნება გადადგმული, თუნდაც ქართული Roblox-ის ისტორიაში თუ შეიძლება ვთქვათ, ეს იქნება ისევ თქვენი დამსახურებით. იმიტომ რომ ეს არხი მიიწევს წინ, ამიტომ მიაქტიურეთ ხალხო, გამოხატეთ თანადგომა, ეს
გამომწერების რაოდენობა ძალიან დადებითად მოქმედებს. ქვეყნება გამომწერები მოიმატებს გამომწერების რაოდენობა და უკავშირდება პირადად მე Roblox, რომ საქართველოში გსურს რომ ბევრად კარგი სიტუაცია იყოს Roblox-ში, თუნდაც ის რომ საომაროთ მე მივიღებთ Roblox-ის ოფიციალურ ტურნირებზე მონაწილეობას და მოკლედ Roblox-ის e-sport-ი თუ შეიძლება უწოდოთ, Roblox-ის ტურნირებზეც გავიჩიტებით და საქართველოსთვის ძალიან ძნელი გადადგმული ნაბიჯი იქნება. სამწუხაროდ რამდენი ქართველი იღებს Roblox-ს თუნდაც დიდი YouTuber-ები, მაგრამ პრომო კოდზე არავინ არ საუბრობს, იმიტომ რომ მუდმივად არიღებენ ზირთადად ამ თამაშს და ეს უკვე ერთ-ერთი ერთგვარი პრობლემა არის და ერთ-ერთი პრობლემა არის. შესაბამისად, ცოტა უნდა ვიაქტიუროთ ხალხოს, ხონერ არ გამოვა. ეს არხის უნდა გააქტიურდეს აუცილებლად, სხვა გვარად რა ნაბიჯი შეიძლება გადაიდგას საქართველოში, არ ვიცი. უფრო ფართო მასშტაბზეც უნდა გავიდეთ რა, იმიტომ რომ მართლა აქვს შესაძლებლობა ამ სფეროს საქართველოში. კონკრეტულად Roblox-ს. დაგემშვიდობებით ხალხო, წარმატებები, ჯანმრთელობას გესურვებთ პირველ რიგში ამ კორონავირუსის ჟამს და თქვენთან ერთად იყო Mel Fly Scope-ი, ჩაიდან სასურაი მალე, გემშვიდობებათ Mel Fly-ი, აბა კარგად იყავით.